Ah, shit, a nice photo. This is Caesarea, one of the oldest cities in Italy. What we are talking now is Ოფიციალური თელავის პოლიტიკა ის არის, რომ ისრაელი არ აღიარებს აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობას. ისრაელი არავითარი სახის შეიარაღებას არ მიხიდის აფხაზეთს. კერძო კომპანიას აქვს უფლება ჩავიდეს ვიზიტით სადაც უნდა, მაგრამ მას არ აქვს უფლება ისაუბროს ისრაელის სახელმწიფოს სახელით. ერთადერთი ადამიანი, ვისაც აქ ისრაელის სახელმწიფოს სახელით საუბარი შეუძლია, მე ვარ. მე გეუბნებით, რომ ისრაელი აფხაზეთს არანაირი სახის შეიარაღებას არ მიხიდის. And we do not sell arms or any military equipment to Abkhazia.